შუა დღემს ვიდებისამ მეგობრებო. მოკლედ ერთი კითხვა გავრცელდა YouTube-ზე ჩემს ვიდეოებში, რომ არის თუ არა წმინდა ცეცხლის გადმოსვლა იერუსალიმის ტაძარში ბლეფი. Უფრო სწორედ კითხეს, რომ არის რას ფიქრობთ წმინდა ცეცხლის გადმოსვლაზე და მე მივწერე, რომ არის ბლეფი თქო და ბლეფი თქვენი ცხოვრება არის, მე ამაზე უპასუხებ, ბლეფი ჩემი ცხოვრება ვერ იქნება, იმიტომ რომ წმინდა ცეცხლი გამოედინება იმ ეკლესიაში, რომელი ეკლესიაც ქრისტეს, რომელი ეკლესიაზეც ქრისტე გულისხმობდა თქო, ანუ ჩვენი სხეული არის ჩვენი ეკლესია და ღვთის ეკლესია და არა რომელღაცა ქვის შენობები და აქედან გამომდინარე ამ ეკლესიაში, როდესაც ცეცხლი გამოედინება და წმინდა ცეცხლი, ის ბლეფი ვერ იქნება, მაგრამ ბლეფი იქნება ის ცეცხლი, რომელიც გამოედინება შენობებში, რომელიც არის ქვებით ნაშენი და რომელიც არის მითვისებული და საერთოდ არარსებული იერუსალიმი, რომელიც შემდეგ შექმნეს და კოპირება გაუკეთეს იმას ჭეშმარიტ იერუსალიმს, რომელიც არსებობდა და რომელიც საუბარი არის წმინდა წერილებში. Da, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ის იერუსალიმი, რომელიც დღეს გვაქვს მოყვანილი, ესე რომ ვთქვათ, წმინდა ქალაქად დასახელებული, ეს არ არის ის იერუსალიმი, რომელზეც წმინდა წერილებში არის საუბარი. უფრო სწორედ რომ ვთქვათ, არავინ არ იცის ეს წმინდა იერუსალიმი ტერიტორიულად სად იმყოფება, იმიტომ რომ მეცნიერული კვლევა ამაზე ჯერ არ დადებულა. აქედან გამომდინარე, არსებობენ მრავალი მეცნიერები, რომლებიც ამბობენ, რომ ჭეშმარიტი იერუსალიმი იყო საქართველოში. Ხო, ახლა რაც შეეხება, არის თუ არა ის ცეცხლი წმინდა და არის თუ არა ეს ცეცხლი დასაჯერებელი, უბრალოდ ერთ კითხვას დაგიშოთ რა. ამბობენ, რომ ეს ცეცხლი არ წვავს, ხო? Და მეორე მხრივ ჩამოაგვთ ცანთლები, რომელიც იმ ნიადაგზე, რომელიც ამ ცეცხლის ნიადაგზე გადმოვიდა, შემდეგ ამ ცანთელს წაეკიდება და მოაგვთ ეს ცეცხლი საქართველოში თუ ნებისმიერ ქვეყანაში სხვაგან. ეხლა მინდა გითხოთ, თუ ეს ცეცხლი არ წვავს, როგორ აეკიდება ამ ცანთელს და როგორ წვავს ამ ცანთელს? Ეგ ერთი. Ეგ ლოგიკური კითხვა რო დავსვათ. იმ მეცნიერულ ახსნას რომ გავანებოთ თავი, რომელზეც ხსნიან, რომ ეს ცეცხლი არის ხელოვნურად შექმნილი, რომელსაც იყენებენ რაბები და საერთოდ იერუსალიმი იმისათვის, რომ მოიზიდონ ხალხი, ტურიზმი და წარმოონ მამონას მსახურება სწორედ იმ ეკლესიაში, იმ სასწაულებით, რომელიც გარე სამყაროშია. ღმერთი გვეუბნება ჩვენ და გვაფრთხილებს, ნუ დაუჯერებთ სასწაულებს, რომლებიც გარე სამყაროში მოხდება. სასწაულების გამო ნუ ირწმუნებთ, გეუბნება ღმერთი. და თუ კი ღმერთი ჩვენ ამას გვაფრთხილებს, სწორედაც რომ ეს სასწაული გარე სამყარო სასწაულია, ვითომ და სასწაული, ხო, იმას რო თავი გავანებოთ, რომ ეს ცეცხლი ხელოვნურად გამოწვეულია. პირველი ორი წუთი არ იწვება და მერე იწვება. Ну, თუ სასწაული ცეცხლია და არ გწვავს, მაშინ არც სანთელს არ წაეკიდება და შეძლების და გვარად და შესაბამისად ვერც სანთლით ვერ ჩამოიტანენ იმ წმინდა ცეცხლს. Ану, რაღაცაში გაურებას გვიკეთებენ, ან გვადებილებენ, ან კიდე მაგარი кайფობენ, რომ ჩვენ ამ დებილობას ვიჯერებთ. Ხო, ეხლა რაში დასჭირდათ ეს ცეცხლი მათ, ხო? Უკვე ვახსენე, ეს ცეცხლი მათ ჭირდებათ იმისათვის, რომ ყოველწლიურად მიიზიდონ მილიარდობით და მილიონობით ტურისტი. რითაც გამოიმუშავებენ ფულს და შემოსავალია, მეგობრებო, მხოლოდ შემოსავალი. გაიხსენეთ, იუდეველები მხოლოდ ფულზე არიან დახამებული და მეტი არაფერზე. ასე რომ, მეგობრებო, სანამ აღმოვაჩენთ სად არის ნამდვილი იერუსალიმი და ჭეშმარიტი იერუსალიმი და მეცნიერულად ეს დამტკიცდება, ნუ დაუჯერებთ ურიების რაღაცა მოთხრობილ ზღაპრებს. რადგან არც ის იორდანია იქ, სადაც დღეს დაასახელეს, ვითომ და იერუსალიმის ტერიტორიაზე და არც ის იერუსალიმია იქ, სადაც დღეს ასახელებენ ვითომ და იერუსალიმში. Ასე რომ, მეგობრებო, კარგად გამოფხიზლდით, გაახილეთ თვალი ქრისტიანული არქეოლოგია და ბიზანტიური ხელოვნება შესწავლილი მაქვს და ზუსტად ვიცი, რომ მეცნიერულად ჯერ არც ერთი კვლევა არ დადებულა, რომ იერუსალიმი არის იქ, სადაც დღეს
გვეხუმრებიან. აი, მადლობა რეზო ამ სიტყვისთვის. გვეხუმრებიან კი ნამდვილად. სხვანაირად თავს შეურაცხყოფილად ვერ ვიგრძნობ. ჩვენ ვისაც გვადებილებენ, ვინც არ დებილება, იმას უბრალოდ გვეხუმრებიან. და ეს ხუმრობა ისეთი მასშტაბური სახით არის, რომ ამას ძირითადად მასა და მასოვკა, მასობრიობა, მასიურად ხალხი იჯერებს. გაერკვიეთ კარგად წერილებში. Ik nachsenebia Nabucodonosori. Raudo da Nabucodonosors, ik sadats dres Ierusalimi araperi. Nabucodonosori, iho, chuen teritoriaze. Ah, sakartolos teritoriaze. Dres rom sakartolos teba. Im teritoriaze. Aserome gobrebo, argat garguiet, argat gahiet toalita, is daigeret, rasats Christe geubnematara, is rasats gitseren, talmudeli iudevelebi. Ok, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ ძალიან ადვილად გვატყუებენ. Ასე რომ გემშვიდობებით და ნუ დაუჯერებთ იმან, ხო, კიდევ მითხრა რომ მამაოს კითხე შენ მაინც ვერაფერს ვერ დაგარწმუნებ, ამიტომ მამაოს კითხეო. Მოდი გეტყვი იმასაც, რომ მამაოებმა თავად არაფერი იციან და თუ იციან იმასაც მალავენ. Იმიტომ რომ ასე აწყობთ, ხვდებით, იმიტომ რომ მთელი საქართველოს საპატრიარქო დღესდღეობით თალმუდელ იუდეველებს ეკუთვნის. Ასევე რუსეთიც და ასევე ყველა ის წარმომადგენლობა, რომელიც არის ძალაუფლებაში. Ისინი ყველა ეკუთვნიან თალმუდელ იუდეველებს, რომლებმაც შექმნეს ახალი რელიგია და რომლებმაც გაყიდეს ქრისტე ანტიქრისტედ, ანუ დაირქვეს ქრისტეს სახელი, თუმცა არიან ანტიქრისტეს წარმომადგენლები. Კარგად გაახილეთ თვალი და ფართოდ გაახილეთ თვალი და დაიჯერებთ იმას, რასაც თქვენ გული გეტყვით და არა ის, რასაც სხვები გეუბნებიან თქვენ. Ნურს მე დამიჯერებთ, გააკონტროლეთ და გადაამოწმეთ ეს ინფორმაციები, რასაც გეუბნებიან მამაოები და რასაც გეუბნებიან ასევე ისეთი ადამიანები, როგორიცა ვარ მე. Რადგან მეგობრებო, ბოლო ჟამს ყველა-ყველას მოატყუებს სიმართლეს გეტყვის მხოლოდ შენი გული. Ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.